ჩვენ არ ვართ საცდელი ვირთხების სირცხვილი ადმინისტრაციას. გამოცდები ჩატარდეს აუდიტორიებში. Ამ ლოზუნგებით ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტთა ნაწილმა საპროტესტო აქცია გამართა. Სტუდენტები შუალედური გამოცდების დერეფანში ჩატარებას შეურაცხმყოფელ ფაქტად აფასებენ და პროტესტის ნიშნად გამოცდებზე დასწრებას არაპირებენ. Სტუდენტთა ნაწილის პოზიციას იზიარებს სტუდენტური თვითმმართველობაც. Გადაწყვიტეს გამოცდები ჩაეტარებინათ არ აუდიტორიებში, არამედ უნივერსიტეტის დერეფანში, სადაც ფიქრობთ, რომ რაც არის ჩვენთვის შეურაცხყოფელი, რადგან სტუდენტები არ უნდა აბარებდნენ გამოცდებს დერეფანში, არამედ როგორც ყოველთვის, როგორც წესი, აუდიტორიაში, თუ მათ უნდათ რომ დარწმუნდნენ იმაში, რომ არიწერს სტუდენტების უმრავლესობა ან თუნდაც ერთი, მაშინ გაამკაცრონ დამკვირვებლები. Მე არ დავჯდები დერეფანში, საერთოდ ჩემი შეურაცხყოფა როგორც სტუდენტის. Ჩვენ ვართ საუმაღლეს სასწავლო დაწესებულებაში და გვაქვს იმის შესაძლებლობა და იმის ფუფუნება, რომ ჩავატაროთ გამოცდები ჩვეულებრივად დიდ აუდიტორიებში. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის დერეფანში შუალედური გამოცდები წელს პირველად ტარდება, რასაც ადმინისტრაციაში კონტინგენტის ზრდითა და მეტი გამჭვირვალობით ხსნიან სტუდენტთა ნაწილი დერეფანში გამოცდების ჩატარებას არაპროტესტებს. ჩემთვის მისაღებია ეს სახე გამოცდებისა, რამდენადაც თვალნათლივი უფრო სტუდენტების ერთმანეთთან დამოკიდებლებას, დამკვირვებლებისთვისაც უფრო მარტივია, რომ სტუდენტი რამდენად მართლა ობიექტურად მიიღებს შეფასებას და რა ვიცი, მე მომეწონა ეს სახე. ადმინისტრაცია გადაწყვეტილებას უნივერსიტეტში მსგავსი მასშტაბის აუდიტორის არქონით და გამოცდების გამჭვირვალედ ჩატარების სურვილით ხსნის. რექტორის მოადგილე სასწავლო დარგში აცხადებს, რომ დერეფნებში გამოცდების ჩატარება სპონტანური გადაწყვეტილება არ ყოფილა. ჩვენი მიზანია გამოცდების პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და ობიექტური. ჩვენ აი ამ გამოცდებისთვის საერთო სივრცეს ვიყენებთ, სპორტულ დარბაზს, მცირე სპორტულ დარბაზს, და ამ ეტაპზე გადავწყვიტეთ მაქსიმალურად რომ გამოვრიცხოთ გადაწერის პროცესი, კარნახის პროცესი, უნივერსიტეტის ფოიეების გამოყენება, სადაც ერთდროულად შესაძლებელი არის 60 სტუდენტის გამოცდა დაცილებული მერხების პირობებში. ასეთი სივრცე აუდიტორიებში არ გვაქვს. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში 5500 მეტი სტუდენტის სწავლობს. შოლედური გამოცდები წელიწადში 4 ჯერ ტარდება.